BMG შაუბნელი 90-იანების ბოლოს ჯერ კიდევ მე რო მოდივარ იმ პერიოდიდან მოყოლები. ჯერ კიდევ 21 საუკუნის დადგომამდე თბილისში გამოჩენილმა მოდის სახლმა სახელი ავთანდილი თბილისსა და მთლიანად თელს დედაქალაქს მოდი ესე ვიტყვი სამკერვალო ფაბრიკის იმერეთის რიგი დიზაინერი ძალიან მალე გააცნო და იმაზე უფრო სწრაფად დაამახსოვრა მისი პერსონა. რთული მისახვედრი არ არის რომ პირველივე წინადადების შემდეგ დინ გახდა დღევანდელი საქმიანების რუბრიკის გმირი მანანა მანჯგალაძისთვის ეს ავთანდილისია, ავთანდილისკვიტინიძე და ანჩენისთვის ყოველფერთვის არსებობს მანანა მანჯგალაძე BMG-ში და მისი საქმიანები. მან დილომშვიდობის. ავთო ჩემთვის და შენთვის ყოველთვის მოიაზრებოდა, სხვა შორის დამკვიდრებულის იყო ეს სახელი ჩვენი შეფასებების გარეშე, როგორც ერთ-ერთი ყველაზე self-made man. აი თუ კი რა ვინმე გადის ამ კატეგორიაში, ეს ავთანდილისკვიტინიძეა. კი. რა განახლება გააკეთე მისი ისტორიის შექმნით, ანუ როგორი ავთო დაგვდა იმ წარმოსახვიდან მე და შენ რო ვიცნობ. ეს არის პირველი შემთხვევა მე მგონი აი მარტიდან ჩვენ დავიწყეთ ეს რუბრიკა, როცა შევეხეთ ამ სფეროს. იმიტომ ძირითადად იყვნენ ჩვენი ბიზნეს და საქმიანი სახეების წარმომადგენლები სხვა სფეროში მომუშავე ადამიანები, ხო? ავთანდილის შესახებ აი ყველაფერი იცის. ამასთან წავიკითხე კიდევაც რომ სკოლებში ჩაუტარებიათ გამოკითხვა ვინ არის ავთანდილი და მიუწერიათ რომ დიზაინერიო. ეხლა ეს თვითონ ავთოსაც უთხარი და ისე გაჩერდა, ვიცინო თუ ვიტიროთ ესეთი მომენტი. მისთვის ალბათ რა თქმა უნდა გასახარელი მომენტია, მაგრამ იმენად ცნობადია მისი სახელი გვარი ყველა თაობისთვის, რომელიც 90-იან წლებიდან მოდის, მაგრამ აი ზუსტად აი ამ თაობებმა არ იციან რა გზა გაიარა ამ ადამიანმა, საიდან დაიწყო და სად მივიდა. როგორ დასახა თავისი პირველი გეგმები, სად იჯდა, რომელი ფანჯრის რაფაზე, ასე ვთქვათ, და როგორ ოცნებობდა და სადამდე მოვიდა. ეს ერთი პატარა ოზურგეთელი ბიჭი. რომელიც ოცნებობდა ხატვაზე, მაგრამ ვერასდროს ვერ წარმოიდგენდა თუ მოდის ინდუსტრიაში შევიდა. მაშინ ესეთი ტერმინი მოდის ინდუსტრია საერთოდ არ არსებობდა თანაც, ხო, არც ინტერნეტი იყო. ბევრი რაღაც საერთოდ 90-იან წლების ბოლოს და 2000-იანებში გავიგეთ აი ამ სფეროდან ტერმინების თვალსაზრისით. ამიტომ ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო მისი ავთანდილის ანდერძი არსებობს, ხო, ჩვენ ავთანდილის თავგადასავალი დავარქვით. მის აი ამ გავლილ გზას, იმიტომ რომ მართლა ძალიან საინტერესო გზა აქვს. ძალიან აი ესეთ ნაბიჯ განვითარებადი და რაც თავარია, დღეს არის რაღაც მწვერვალზე ეს ადამიანი თავის სფეროში, მაგრამ არ ჩერდება. ხო, შეიძლება ამბობს კიდევაც რომ აი რომ გავჩერებულიყავი, არ ეხა უცებ დაუბერდებიო. და აი გრძნობს სხვა თაობის სუნთქვასაც, ზურგს უკან, რა თქმა უნდა, ესეც არის. მაგრამ მას აქვს იდეები, მას აქვს ძალიან საინტერესო ვითარდება. კი. აი სულ ბოლო პროექტი, რომელიც დღე-დღეზე დამთავრდება, ეს არის მისი ძალიან დიდი ფაბრიკა. დაახლოებით 70-80 მარტო მკერავი ეყოლება მას დასაქმებული აქ. ეს არის უკვე ის მასშტაბი, რაც შენ დაგვხვდა იმ პაუზის შემდეგ, ვიდრე მის პერსონასთან ქონდა ურთიერთობა. ნამდვილად ეს არის რაღაცა სრულიად სხვა მასშტაბზე გასვლა. სხვათა შორის ძალიან მიზანმიმართულად ვითარდება ის, თქვათ, საერთაშორისო ბაზარზე შედის, ხო? ძალიან ფიქრობს, შემდეგ დგამს ნაბიჯს. ადგილობრივ ბაზარზე როგორ ვითარდება? მე მაგალითად ხა არც ეს არ ყოფილა ესე ჩახეტული ამ სფეროში, მაგრამ თურმე არსებობს კავკასიური თარგი. აი რა. განსაკუთრებით ქართველი ქალებისთვის, რაღაცა სხვა ფორმებია ქართულ ქალებს, ამას მოარგო ძალიან რთულია. და ამას დროულად დაიწყო მუშაობა მამაკაცის ხაზზე, სადაც იქნება ასევე კავკასიური თარგის მამაკაცის ხაზის ტანსაცმელი. ესეც სიახლეა მისთვის. ფიქრობს ასევე რომ დაიწყოს საბავშვო ხაზის განვითარება. ანუ გეგმები დაწყობილი აქვს ავთოს. და ახლებს ყოველდღიურად. ახლებს. სხვა შეიძლება ძალიან კარგი იყო, როდესაც გადაღებაზე მივიდოდი, ჩვენ შევხვდა რამდენიმე ადამიანი მის ლაბადაში, მაისურში და თქვა რომ ეს ხომ აქ მოხდება, აი უცხოეთში რომ ნახულობ ვიღაცას შეჭერა. საერთოდ სხვანაირად ამოტივა. ეს ზებედნიერება მისთვის. ავთანდილის რა? თავგადასავალი. ავთანდილის თავგადასავალი. მანანა მანჯგალაძის ავტორობით, საოცარი ავტორის და საოცარი გმირის ისტორია. მოდი ვნახოთ ავთანდილის მორიგი ისტორია, საქმიანები.
ამ შენობაზე ზუსტად ისეყვება, როგორც ახალი კაბის სტილზე, დიზაინზე, ფერსა და ფორმაზე, დეტალებსა და აქსესუარებზე. ეს მისი 2018 წლის ზამთრის კოლექციის ბოლო აკორდია. ჩემი საყვარელი ფერები გამოვიყენე, ანუ ნაცრისფრის და შავის დამოკიდებულება ერთმანეთთან და მინდოდა მთლიანი კონცეფცია შემეკრა. ეს იქნება წითელი. ახალი წლისთვის ავთანდილის ლაბორატორია, ახალი ოფისი, საწარმო, შოურუმებით, საწყობებით, სამკერვალოებით, ყველაფერი პოდიუმზე ერთად გამოვა და ეს იქნება ავთანდილის ყველაზე დიდი ჩვენება 25 წლის თავზე. ისე დროს ხდება ეს ყველაფერი, როცა უკვე ყველანაირად მზად ვარ ამისთვის. ანუ ბაზარიც, მეც, მორალურად, ფსიქოლოგიურად, სტაფიც. მანამდე ალაგებს აწყობს, სადაც ხდებიან მისი გოგოები 70-მდე ქალბატონი დიდ სამკერვალოში. სად იქნება საწყობი მამაკაცის ხაზისთვის, ქალების ხაზი, ფეხსაცმელებისაც შეინახავენ ქსოვილებს, სად იქნება ლიფტი, შოურუმი, სტაფის ოთახი თუ ოთახი დიზაინერებისათვის. როგორ და სად ადგამს იაპონიიდან ჩამოტანილ ტექნიკას, ჯერ ეს ყველაფერი თავში, ლესელიძის ძოლოფისა და ახალ ლაბორატორიაშია მიმოფანტული. მთელ სიგრძეზე ორ ხაზად იქნება, ანუ დაყოფილი ტრიკოტაჟის ხაზი, სამკერვალო ხაზი, აქ კუთხეებში განაწილდება ყველა კუთხეში სპეციალური უთოები, რომელიც ამუშავებს ამ ნაწარმს. თქვათ, იქ შემოწმდება მთლიანი ნაწარმი, ყველაფერი გადამოწმდება. ახლა აღარ ჩქარობს ძველებურად, ახლა წარმოდგენებით აკმაყოფილებს. მოსახდენი კი ისედაც იცის, რომ მოხდება. გურულ სიჩქარეს უკვე აკონტროლებს. ბოლო სართულზე იქნება. აი ესეთი ჭრელი ავთო, ცოტა გიჟი, რო ვერ გაიზარდა, რა ვიცი, ამ ხელა კაცი ვარ და მინდა რომ ვიფიქრო, რომ აი, როდის ვიქნება ესეთი დაღვინებული, სოლიდური ერანგში, ჰალსტუხში და გამოყვანილ ბიჭაკს ვერანაირად ვერ ხედავ ჩემთან. დიზაინერი ავთანდილ სკვიდინიძე. გადაახვევ დროს, კადრებს, ჩვენებებს, მოდას და მიხვდები, რომ ყველაფერი დიდი ხნის წინ დაიწყო, როცა პატარა ოზურგეთელი ბიჭი საფერშლო და სპორტსკოლას შორის მდგარი სახლის ფანჯრის ძრაფაზე შემომჯდარი ოცნებობდა. თურმე ეს ოცნებები სულ გეგმები იყო. როცა ბებიას დაყვებოდა ძაფსახვე ფაბრიკაში, ვენერამ კერავთან მისულ დედას ეგრეთ წოდებულ პრიმერკაზე ურჩევდა სხვანაირი სილუეტის კაბა შეეკერა. ან როცა ფარდა ჩამოხსნა და ტილოს პერანგი შეკერა. შეუძლია ეს სერიოზულად შეჯახდნენ ამ ყველაფერს, როცა უკვე მერხებზე ხატვა დავიწყე, შეშველი ქალები იყო ძირითადად, რომელიც მაშინდელი წიგნების ზეგავლენა იყო, დამრიგებელი დაწყებითების სასწაული ქალი იყო რა, როზა არობელიძე. თვითონაც შემოქმედი იყო და გიждდებოდა ხატვაზე. უბრალოდ მუთხრა დედაჩემს რომ მიხედეთო ბავშვსო, იმიტომ რომ და მე შეგიწყობთ ხელსო, იმიტომ რომ მონაცემები აქვს ძალიან სერიოზული. იმ დროს მხოლოდ მხატვრობაზე ფიქრობდა და არა მოდის ინდუსტრიაში ყოფნას. თუმცა მაშინ სად იყო ან მოდის ინდუსტრია, ან ტენდენცია, ან ინტერნეტი, ან როდის გავიგეთ რომ თურმე ყოფილან ბაერები. მაგრამ როგორც ავთანდილი ამბობს, იყო სრული თავისუფლება. ეს უყოლაფრობა კი ვერ გაქცევდა ჩარჩოებში და არ იზღუდებოდი. კუბოკრული ქსოვილები შემოდის, გადის თქვათ ვებხვის, ეს ტონალობა შემოვა მოდაში. აუ, მთელი ამბავია მოკლედ რა და სერიოზული ინდუსტრია, ხო რა, რისი მოთხოვნილება გაჩნდება მომავალ წელს. რა ის ინტერნეტი და რა ის სტილი. მაგრამ ძალიან კაი პერიოდი იყო იმისთვის, რომ იყავი თავისუფალი შენს ხედვაში. ერჩვენიერ დღეს აღმოაჩინა, რომ ზურგს უკან მდგარი ძლიერი ოჯახი ყველაფრის გარეშე დარჩა და ზუსტად ამ მომენტს თვლის ცხოვრებაში რადიკალური ცვლილებების დასაწყისად. ეს უკვე იყო დამოუკიდებლობა. მიხვდა, რომ არც ხვისი ხელი შემყურეობა და არც ქვეყნიდან წასვლა მისთვის გამოსავალი არ იქნებოდა. თბილისში გადმოსული უკვე სწავლობდა ხატვას და გადაწყვიტა სხვებისთვისაც ესწავლებინა. თბილისის ქუჩებში კედლებზე გაკრული განცხადებებიც გაჩნდა. ვასწავლი ბავშვებს ხატვას, ფერწერას. ამის შემდეგ ყოველთვის ჰქონდა თავისი ფული. მერე ძიება დაიწყო და რადიოში მოსმენილ განცხადებას გაყვა. თბილისში ავანგარდული მოდის ასამბლეა გაიმართა. მივიდა, მიიღო მონაწილეობა, ვერ გაიმარჯვა, მაგრამ ასე აღმოჩნდა მოდაში. ნებისმიერი სტრესი დღემდე ესე ვარ. არის გამოწვევა, არ ვარ ის ადამიანი, რომელიც უკან იხევს. პირიქით, მაინტერესებს. ცოცხლდები, თავიდან ცოცხლდები. მერე იყო დაუსრულებელი შრომა, ხატვა, კერვა, თარგი, ქსოვილი, ახალი კლიენტი, შოუ ბიზნესისთვის შეკერილი პირველი კოსტუმები, ჯგუფის სახე, ლელა წურწუმია, არჩილ მეფარიძე, ტელეწამყვანების ჩაცმულობაზე ზრუნვა, ინდივიდუალური დაკვეთები. ეს იყო ძალიან საქმიანი წლები. პირველი ჩვენება ერთადერთ სასტუმრო მეტეხში, პოდიუმები, პირველი გასვლები, სამკერვალო საწარმო იმერეთი და სულ ექსპერიმენტები.
ეს ეტაპი უკვე გავლილია. მისი ტრაექტორია სულ სხვაა. კიევი, მოსკოვი, მილანი, პარიზი. დღეს მის მაღაზიებში შემოდიან პირველი ჩვენებებიდან წამოყოლილი ძველი კლიენტები, შემთხვევითი მყიდველები, თინეიჯერები და ინტერნეტით კონკრეტულად ავთანდილთან მოსული ფოლოვერები. საკუთარ მოდელებს თბილისის ქუჩების გარდა მსოფლიოს სხვადასხვა ქალაქებში წხვდება და ეს მისთვის მთავარი ბედნიერება. ძირითადად ხედავ ხოლმე პარიზში ან მილანში კვირეულების დროს, როცა სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩადიან ადამიანები და ძალიან სერიოზულ ბრენდებთან ერთად, ან შენი ლაბადა აქვთ მოგდებული, ან ბოტასები აცვიათ, ან არ ვიცი, რა მაისური, ისეთი ბედნიერი ვარ, სულ მინდა ვუთხრა, რომ აი ეს ჩემია. სანამ ავთანდილი გახდებოდა, უფრო ხშირად უწევდა იმის კეთება, რაც სიამოვნებისგან შორს იყო. თავარი იყო დამკვეთის მოთხოვნა, რომელიც შეიძლებოდა სრულიად აცდენილი ყოფილიყო მის ხედვას. ახლა გაცილებით თავისუფალია, თუმცა ემორჩილება ტენდენციებს. ამას წმინდა მენეჯერული რუტინაც ემატება, რასაც შეძენილ პროფესიებს ეძახის. მე ხო არ ვჩერდები, რატო კაცმა არ იცის. დილით უნდა ვივარჯიშო ბევრი მერე, უნდა მოვიდე, რომ რაღაც დავაკვალიანო ყველა, რომ ესე მერე უნდა გავფრინდე ფაბრიკებთან, მშენებლობა, მაღაზიების აწყობა, ალბათ ეს ყველაფერი რომ მოვიკლო და დამხმარეები რომ ავიყვანო, ანუ ძირითადად მე რო არ წყვიტავდე, კაი ხნის დაბერებული ვიქნებოდი. მისი ცხოვრება დღესაც გეგმებად და მიზნებად არის დაყოფილი. უახლესი გეგმა ავთანდილის მამაკაცის ხაზია. შემდეგ შეიძლება იყოს საბავშვო ხაზიც, მაგრამ ჯერ ოფისია დასამთავრებელი, უკვე მზად არის 2019 წლის ზამთრის კოლექცია, რომელიც მილანის ჩვენებაზე უკვე შეაფასეს. ზუსტად იცის, რომ გაჩერება ან თუნდაც შეჩერება დასასრული იქნება. ამიტომაც ყველაზე დიდი მიზანი სიახლე და განვითარება. მუდმივად ძიებაში უნდა იყოს, ახლის ძიებაში და სულ უნდა იყოს პირველ კურსელი სტუდენტი და თითქოს არასდროს არაფერი არ გაუკეთებია. ისასაც ოცნებებს ეძახდა თურმე გეგმები ყოფილა. ზოგი ძალიან სწრაფად შესრულებადი აღმოჩნდა, ზოგის დროში გაიწელა. უბრალოდ არასდროს არ ამბობდა შრომაზე უარს და არ ჩერდებოდა. ამიტომაც გახდა ავტობრენდი ავთანდილი და მისი ნაქირავები ბინა ინდუსტრია. ავთანდილის სახლი, სადაც ლაბორატორიები სერიოზულად მუშაობენ. დამთავრდა ახალი ფაბრიკის მშენებლობა, სადაც უკვე სერიოზულად შემეძლება უფრო თამამად გავიდე მსოფლიო ბაზარზე და გავზარდო მაღაზიების ქსელი. 4 ავთანდილის მაღაზია საქართველოში. 105-მდე კონცეპტუალური მაღაზია მთელ მსოფლიოში, სადაც ჩემთან ერთად სხვა ბრენდებიც იყიდება. ავთანდილის მაღაზიებსაც თავისი კონკურენცია აქვს. გალერია და ლესელიძე ფავორიტებში არიან. მაღაზიის მოწყობაც, რა თქმა უნდა, მისი დიზაინია და აქ უკვე ძველისა და ახლის შერევა მოსწონს. მაღაზიებშიც ემზადებიან მამაკაცის ხაზისთვის. ახლა ეცინება, როცა იმ დღეებს იხსენებს, როცა ეს ყველაფერი იწყებოდა, როცა არაფერი ჰქონდა მიზნების გარდა. სტამბოლში ერთ-ერთი კომპანია, რომელთანაც ძალიან სერიოზულად თანამშრომლობთ უკვე და მანახა 15 წლის წინანდელი ჩემი შეკვეთა, რომელიც ჰქონდა შენახული და იყო 20 მეტრი ქსოვილი. თან ეს მეგონა რომ სერიოზული მეტრაჟი ვიყიდე. 25 წელი უცებ გავიდა მუდმივ საქმეში, ძიებასა და ბრძოლაში. ახლა უკვე არავის აღარაფერს უმტკიცებს, დამკვიდრების დრო უკვე გაიარა, მაგრამ განვითარების დრო სულ არის. 65 წელმა ყველაფერი ერთად გააერთიანა, წარმატებები, წარუმატებლობებიც, რომელიც მისთვის ყველაზე დიდი мотиваცია ხდებოდა. მოკლედ რომ ვთქვათ, ესა ავთანდილის თავგადასავალი და ბევრი შრომა დაჭირდა იმისთვის, რომ ავთანდილი გამხდარიყო.